Edwise Group-ში, რომელიც ქართულ ბაზარზე ბეჭდვის ინდუსტრიაში ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია, პირველი სამრეწველო ციფრული ბეჭდვის სისტემა MGI Jet Varnish 3DS and iFoil S დამონტაჟდა. ეს არის ბეჭდვის სისტემა ციფრული გაფორმებისთვის. დანადგარი დაბეჭდილ სამუშაოს განსაკუთრებულ სანახაობრივ ნაშრომად აქცევს, რაც მომხმარებელთა ყურადღებას დაუყოვნებლივ მიიპყრობს. Edwise Group-ის დამფუძნებლის ბეკა ბუბუტეიშვილის თქმით, ამ მოწყობილობით მიღებული მაღალი ხარისხის დამსახურებით ქართული კომპანიები შეძლებენ, რომ თავისი შეფუთვები და ეტიკეტები გაცილებით ხარისხიანი გახადონ, თავიანთი იდეები უფრო ეფექტურად გამოხატონ და პროდუქტი მაღაზიის თაროებზე უკეთ წარმოადგინონ. უფრო მეტიც, კონკურენცია გაუწიონ იმპორტირებულ საქონელს. კონიკა მინულტა ქართულ ბაზარზე 2019 წელს გამოჩნდა და მისი მიზანი იყო დახმარებოდა კომპანიებს პროდუქტიულობისა და ეფექტურობის გაუმჯობესებაში. კომპანია IT სფეროში გლობალური სერვისების პროვაიდერია და ციფრული ბეჭდვის სფეროში ინოვაციური გადაწყვეტილებებით გამოირჩევა. გარდა ამისა, ბიზნეს კონსულტაციების სერვისიც აქვს, რაც მენეჯმენტს და მსოფლიოს წამყვანი ბეჭდვის სისტემებისა თუ გადაწყვეტილებების განხორციელებას გულისხმობს. მე საქართველოში იმისათვის ჩამოვედი, რომ ქართულ ბაზარს ჩვენ პარტნიორთან, Edwise-თან ერთად ახალი ტექნოლოგიები გავაცნო. MGI არის უნიკალური და ინოვაციური ტექნოლოგიების კომპანია. კონიკა მინოლტა მის 5 წლის წინ შეისყიდა და იმ დროიდან ჩვენ გვაქვს თანამედროვე ტექნოლოგია აღმოსავლეთ ევროპის ბაზარზე. დღეს ვხვდებით მომხმარებლებს თბილისში, საქართველოში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რადგან დღეიდან ქართულ ბაზარს უნიკალურ სერვისებს შევთავაზებთ აპლიკაციებისთვის და კომერციული პრინტებისთვის. MGI მოწყობილობა ინჟინერიის მწვერვალია. ეს ტექნოლოგია ბეჭდვას და გალაქვას ერთობლივ მარტივ და ხელმისაწვდომ ციფრულ პროცესად გარდაქმნის. თქვენ აღარ დაგჭირდებათ ბეჭდვისთვის მოსამზადებელი რთული სამუშაოები ან დამატებითი ნაწილების შეკვეთა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კომპანიისთვის. Edwise Group-მა და კონიკა მინოლტამ ერთობლივი ძალებით საქართველოში დანერგა უახლესი ტექნოლოგიის ციფრული დანადგარი, რომელიც ჩვენს მომხმარებელს, როგორც არსებულს, ასევე პოტენციურს აძლევს საშუალებას, რომ მიიღოს გამორჩეული ხარისხის შესაფუთი მასალა და სხვა ბეჭდური პროდუქცია, რომელიც საქართველოში აქამდე სამწუხაროდ არ იწარმოებოდა. ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტექნოლოგია, რადგან ამ ტექნოლოგიით იზოგება უამრავი დრო, ხელმისაწვდომია გაცილებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და რაც მთავარია, მათ პროდუქტის უნიკალურს. ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ სწრაფად, უმოკლეს დროში, რაც აქამდე არ იყო შესაძლებელი საქართველოს ბაზარზე, ვაწარმოოთ გამორჩეულად მაღალი ხარისხის პროდუქცია, რაც სამწუხაროდ ჩვენი მომხმარებლის კონკურენტუნარიანობას ზრდის იმპორტირებულ საქონელთან შედარებით. კონიკა მინოლტა უკვე 10 წელია ევროპის ბეჭდვის ბაზარზე ლიდერის პოზიციას იკავებს და მზად არის მომხმარებელს ინოვაციური გადაწყვეტილებებით დაეხმაროს, ასევე კვლევებსა და განვითარებაში ინვესტიციები ჩადოს. თბილისში გაიხსნა შოურუმი, ჩვენმა კომპანიამ გააკეთა ინვესტიცია, ესეთი დიდი დანადგარი დაიდგა კომპანიაში იმისთვის, რომ გამოუმჯობესოთ პოლიგრაფიული სერვისი საქართველოში, სრულიად კავკასიის რეგიონში, დავეხმაროთ მომხმარებელს, რომ მიიღოს უკეთესი ხარისხის ანაბეჭდები, დაზოგოს დრო, რესურსები, ფინანსები და უმოკლეს ვადაში მიიღოს რაც შეიძლება მეტი უკეთესი ხარისხის და უკეთესი დიზაინით ანაბეჭდები და სხვადასხვა პროდუქცია, რომელიც არის საჭირო მაგათი. კომპანიას კონსულტაციის გაწევა ყველა საკომუნიკაციო საკითხში, ასევე უახლეს წარმოებასთან, შეფუთვასთან თუ ეტიკეტის ბეჭდვასთან დაკავშირებით შეუძლია. მისი შექმნილი მოწყობილობები გამორჩეულ ბეჭდვით პროდუქციას ქმნიან.